ჯგუფს რაც შეეხება შექმნილი იყო ესე ვთქვათ დავიმატე მე და ეხა ბიჭები უბრალოდ მეხმარებიან ამ პროექტისთვის. ქართულ შოუ ბიზნესს რაც შეეხება ძალიან ცუდი აზრის ვარ, იმიტომ რომ არ არის ფაქტიურად არაფერი არ ხდება და რა თქმა უნდა ძალიან დიდი დანაშაულია მედიის. რამე მაინც რა გააკეთოს, რომ ცოტა წინ წავიწიოთ. ბევრი პროექტი უნდა იყოს. სამომავლო გეგმები არ ვიცი მე პირადად არ მაქვს. ანუ არ ზავგეგმა არაფერს. მივყვები ცხოვრების დინებას და ესე თვითონ ჩდება ხოლმე რაღაცები. ნახოთ რა იქნება. ეს პროექტი დაეხმარება პირველ რიგში იმ მუსიკოსებს, რომლებიც ჩრდილში არიან მოქცეულები და რა თქმა უნდა პირველ რიგში კარგია, იმიტომ რომ ამ ტელევიზიაში კეთდება მაღალხარისხიანი პროდუქტი, კლიპები, მუსიკალური ჩანაწერები, ყველაფერი. რა თქმა უნდა, ხელშეუწყობს ახალ მომავალ თაობას, ძველ თაობას და საერთოდ ყველას. ძალიან დიდი მადლობა GDS ამ პროექტისთვის. Thank you.